საღამო მშვიდობის საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას. ახალ ამბებს დღეს დიანა ლიპარტელიანი გაგაცნობთ. რუსთავში გზებისა და შიდა ეზოების რეაბილიტაციის სამუშაოები გრძელდება. ასფალტის დასაგებად კი მოსამზადებელი სამუშაოები მეგობრობის ქუჩაზე თოდრიის მესამე ჩიხში და თბილისის ქუჩაზე მიმდინარეობს. აღნიშნული სამუშაოები უახლოეს პერიოდში დასრულდება. ქალაქ რუსთავში მეგობრობის ქუჩაზე მიმდინარეობს შედაკვარტალური ეზოს ასფალტის საფარის რეაბილიტაცია. 700 კვადრატული ფართი ამ წუთებისათვის მიმდინარეობს მიწის სამუშაოების დასრულების შემდეგ, სადღაც 4 დღეში დაიგება ასფალტის საფარი. ფიროსმანის ქუჩაზე დავიწყეთ გზის რეაბილიტაცია. ამ ეტაპზე ძველი ბორდიურები მაგივრად უნდა ჩავაწყოთ ახალი ბორდიურები. შემდეგ გაგრძელდება მოფრეზვითი სამუშაოები და გადაეგება ორი ფენა ასფალტის საფარი. სამუშაოები დასრულდება ივლისის თვეში. წყალსადენის ქსელზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების წარმოებასთან დაკავშირებით 1 ივლისს 11 საათიდან 18 საათამდე რუსთავის მარჯვენა სანაპიროს მოსახლეობას სასმელი წყალი დაბალი წნევით მიეწოდება, ხოლო მარცხენა სანაპიროს, ანუ ძველი რუსთავის მოსახლეობას სასმელი წყალს ჩვეულებრივ რეჟიმში და სტაბილური წნევით მიიღებენ. მე-7 ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი დღეს 37 საბავშვო ბაგაბაღში მე-9 ოლქის მაჟორიტარ დეპუტატთან ერთად იმყოფებოდა. მამუკა მიქაუტაძემ სააღზრდელო ჯგუფები ძირითადი პრობლემა რაც არის ბაღებში, ის არის რომ არ არის საკმარისი ოთახები, არის გადატვირთული ბავშვებით, დიდი რაოდენობა არის და ცოტა ჭირს ერთ ოთახში 40 ბავშვი რომ გაიზარდოს ისე როგორც საჭიროა. ამ საბავშვო ბაღში გარემონტება 3 ოთახი, დაემატება 3 ჯგუფი, თუმცა ეს არ იქნება საკმარისი. ჩვენ გეგმაში გვაქვს რომ მომავალი წლიდან დაიწყოს ბაღების შენებლობა, დაახლოებით ალბათ 3 ბაღი აშენდება მომავალ წელს. ცოტათი მაინც შეეშველება ნაკადი რო გადანაწილდეს და იმდენი რაოდენობა აღარ იყოს. მე ეტაპობრივად ყოველ წელიწადს ჩაიდება რაღაც თანხა ბიუჯეტში ბაღებისთვის და გეგმაში გვაქვს რომ გაიზარდოს ბაღების რაოდენობა. სამწუხაროდ წინა ხელისუფლებამ არსებული ბაღები გაყიდა. დღეს ასეთი მოცემულობა გვაქვს იმ ბაღებში რაც არის ნაკადი არ ეტევა. ჭირს დარეგისტრირება ბავშვების და ეს სისტემაც ჩემი აზრით ცოტა შესაძლებელია. დღეს ჩვენთან იმყოფება ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატი ბატონი მამუკა მიქაუტაძე, ქალბატონი ელზა ლეკვეიშვილი, ასევე საკრებულოს წევრი. დაათვალიერეს აბსოლუტურად მთლიანად მთელი შემოგარენი ბაგაბაღის ჯგუფების სააღზელო ჯგუფები გაეცნენ მდგომარეობას ბაგაბაღში და ეტაპობრივად ალბათ ყველაფერი გამოსწორდება თანმიმდევრობით. ხვალ-მარნეულის მუნიციპალიტეტში 20 იანვრის ქუჩაზე მცხოვრებდნენ ოჯახებს საცხოვრებელი ბინების სიმბოლურ ფასად ერთლარად დაუკანონდებათ. დავით დარახველიძის უწყების ინიციატივით დროებითი საცხოვრებელი ფართი საკუთრებაში აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან დევნილ 24 ოჯახს დაუკანონდება, რომლებმაც ბინის გასაღებების სამინისტროსგან ნოემბრის თვეში მიიღეს. შარშად ნოემბერში ჩვენ 24 დევნილ ოჯახს მარნეულის 20 იანვრის ქუჩაზე გადავეცით ბინები. ხვალ ჩვენ ამ 24 ოჯახს სიმბოლურ ფასად ერთლარად გადავცეთ საჯარო რეესტრიდან ამონაწილეს, რომ ეს ბინები არის მისი საკუთრება. ეს პროცესი გრძელდება და ეს პროცესი გაგრძელდება რუსთავშიც, ფალიაშვილის ქუჩაზე, მე-12 მიკრორაიონში ახალგან შევასახლეთ ეს დევნილები, ასევე ვინც დარჩენილი იყო ეს დევნილები, რომელსაც და ყველას ამათ სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაეცემათ ეს საკუთრება. რუსთავის ჩოხოსანთა საზოგადოების საჩუქარი სოციალურად დაუცველ ოჯახებს.
ჩოხოსანთა საზოგადოებამ დამფუძნებელმა წევრებმა მაიაკოვსკის ქუჩაზე მცხოვრებ 15-ზე მეტ ოჯახს საქველმოქმედო აქციის ფარგლებში ტკბილეული და პროდუქტი მიუტანეს. საქველმოქმედო აქციებს ჩოხოსანთა საზოგადოება პერიოდულად ახორციელებს და საკუთარი სახსრებით შეგროვებულ პროდუქტს სოციალურად დაუცველ მოსახლეობას გადასცემს. ისინი ამ ფორმით საზოგადოებას საქველმოქმედო აქციებში ჩართვისკენ მოუწოდებენ. ჩოხოსანთა საზოგადოება რუსთავში მეუფე იოანეს ლოცვა-კურთხევით რამდენიმე თვის წინ დაფუძნდა. ჩვენ ამ საქმით გვინდა რომ ხალხსაც გაუგლოთ სურვილი ხალხის დახმარებისა, გაჭირებულების დახმარებისა. მეუფე იოანეს ლოცვა-კურთხევით ჩვენ ეს ტრადიციად დავგეგმეთ ტრადიციად, ანუ ასე ვთქვათ, ჩამოყალიბდა ყოველდღიურ ეხმარებით გაჭირებულებს და ჩვენი ჩოხოსნების, ჩვენი ამ საზოგადოების პირველი ვალდებულება და მოვალეობა ის არის, რომ რაც არის ეროვნული ტრადიციები, ქართული ეროვნული ტრადიციები, შემოვინახოთ ამ ტრადიციების პოპულარიზაცია და შთამომალებისათვის გადაცემა. ჩვენ ვართ დაუცველი, მრავალშვილიანი დაუცველი ოჯახები და გაჭირვებული ოჯახები, რომლებსაც 1000 ქულა და უფრო ნაკლები და ზოგს მეტი და უმჯობესი იქნებოდა, რომ ეს დახმარება, ეს აქცია გაკეთებულიყო ძალიან ხშირად. უღრმესი მადლობა, იმიტომ რომ ეს არის იმხელა დახმარება ჩვენთვის, რომ რასაც ყოველდღიურად ჩვენ ვერ ვყიდულობთ. ცესკოს შეფასებით არჩევნებზე სერიოზული დარღვევები არ დაფიქსირებულა. მშვიდად მიმდინარეობდა კენჭისყრა მარნეულში, სადაც განმეორებითი არჩევნები ორ უბანზე ჩატარდა. უბნები მარნეულში გუშინ 8 საათზე დაიხურა, რის შემდეგაც საოლქო საარჩევნო კომისიამ ხმის დაცვის პროცედურა დაიწყო. დღეს კი ცესკოს პირდაპირი მონაცემები გამოაქვეყნა. მარნეულში სოფელ ზემო სარალის ნომერ 57 და ულაშლოს ნომერ 25 საარჩევნო უბნებზე განმეორებითი კენჭისყრის შედეგები ასეთია. 262 ხმა ამორჩეველმა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატს მისცა. 40 ამორჩეველმა კი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს რუსტამ ფაშაევს დაუჭირა მხარი. ნომერ 25 საარჩევნო უბანზე 411 ხმა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა ჯოშგულ ზეინალოვმა, 14 ხმა კი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა ზაქირ ალიევმა აიღო. მთელი დღის განმავლობაში მიდიოდა მშვიდობიანად, წყნარად, ყოველგვარი დარღვევის გარეშე, არ დაფიქსირებული არც ერთი საჩივარი, არც ერთ უბანზე. აქტივობა იყო ნორმალური, 471 ამორჩეველმა მისცა 25 უბანზე ხმა, 362-მა 57 უბანზე 8 საათზე შეწყდა. განმეორებითი არჩევნების შედეგი თეთრისწყაროში ცნობილია. მანგლისის ნომერ 5 საარჩევნო უბანზე ჩატარებულ განმეორებით კენჭისყრაში კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა თამაზ აფციაურმა გაიმარჯვა. ნომერ 5 მანგლისის საარჩევნო უბანზე გუშინ 190 ამორჩეველი მივიდა. აქედან 178 ხმა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა თამაზ აფციაურმა მიიღო. 2 ხმა ძალოვანმა ვეტერანებმა, ხოლო 7 ხმა ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის კანდიდატმა გაბათილდა 3 ბიულეტენი. არჩევნები დარღვევების გარეშე ჩატარდა. უბანზე არც ერთი საჩივარი არ დაწერილა. 18 კომპანიის მიერ წარმოდგენილი პროდუქცია ერთ სივრცეში. დღეს რუსთავში რუსთავი შოპინგ შოუს რიგით მეორე ჩვენება გაიმართა. საღამოზე კომპანიებმა და კერძო სფეროს წარმომადგენლებმა საკუთარი პროდუქცია გამოფინეს. რუსთავი შოპინგ შოუ უკვე მეორე წელია იმართება და მას ორგანიზებას ლაშა კანკავა და ლიკა ხვედელიანი უწევენ. შოპინგ შოუ ქალაქის მერიის მხარდაჭერით ტარდება. რუსთავი შოპინგ შოუს მეორე საზაფხულო ჩვენებაზე უკვე 18 მონაწილეა, 18 პარტნიორი, რაც სამჯერ აღემატება პარტნიორების რაოდენობას, რაც იყო ამ ღონისძიების პრეზენტაციაზე გასულ წელს შემოდგომა. ესეთი ტემპით თუ გავზარდეთ პარტნიორების რაოდენობა, პროექტი წარმატებულად შეიძლება ჩაითვალოს. მე ვიღებ მონაწილეობას როგორც დამოუკიდებელი ვიზაჟისტი, თუმცა თანამშრომლობ ყვავილებისა და სილამაზის სტუდია აზიათთან. ესენი ჩვენი მოდელები არიან. მე მგონი
დღეს ძალიან მაგარი ნამუშევრები გამოგვივიდა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი საზოგადოება ალბათ უკეთ შეაფასებს. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, განსაკუთრებით ლიკა ხვედელიანს და ლაშას და ყველა იმ ადამიანს, ვინც მცირეოდენი წვლილი შეიტანა იმისთვის, რომ დღევანდელი საღამო შედგეს. ჩვენი ქალაქისთვის მსგავსი ღონისძიებები საკმაოდ მნიშვნელოვანია და ჩვენს, რა თქმა უნდა, მხარდამჭერები ვართ და რაც მეტი მსგავსი პროექტი იქნება ჩვენ ქალაქში, ჩვენთვის უკეთესი იქნება. ქრონიკა პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას. შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიაში საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომელთა კვალიფიკაციის ასამაღლებელი ტრენინგი ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ მოქმედი სამართლებრივი მექანიზმების თემაზე დაიწყო. ტრენინგი პროექტის ძალადობის პრევენციისა და დაძლევისათვის საქართველოში ფარგლებში ტარდება, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო გაეროს ქალთა ორგანიზაციის დაფინანსებით და არასამთავრობო ორგანიზაცია ძალადობისგან დაცვის ეროვნული ქსელის მხარდაჭერით ახორციელებს. ტრენინგში საპატრულო პოლიციის თანამშრომლები მთელი საქართველოს მასშტაბით იღებენ მონაწილეობას. შინაგან საქმეთა სამინისტროსა და არასამთავრობო სექტორის ურთიერთთანამშრომლობით და გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიაში ტარდება ტრენინგი ოჯახში ძალადობის თემაზე. ტრენინგს ესწრებიან ის პოლიციელები, რომელსაც პირველადი შეხება აქვთ ოჯახში ძალადობის ფაქტებთან. ტრენინგის მიზანია მსმენელებს გადავცეთ ინფორმაცია ოჯახში ძალადობის ფაქტებზე რეაგირების სამართლებრივი ბერკეტების უფრო უკეთესად გამოყენების თაობაზე. ვეცნობით სამართლებრივ ნორმებს, ერთმანეთს უზიარებთ გამოცდილებას, ვეცნობით ფაქტებს ოჯახურ ძალადობასთან დაკავშირებით. აღნიშნული ტრენინგი საშუალებას მოგცემს, რომ შემდგომში უფრო ეფექტურად განვახორციელოთ ჩვენი პროფესიული საქმიანობა. სამართალდამცავებმა წარსულში ქურდობისათვის ნასამართლებელი პირი ყაჩაღობის ბრალდებით დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულმა მიმდინარე წლის 26 ივნისს ქუთაისში ავტომშენებლის ქუჩაზე მდებარე აფთიაქი დააყაჩაღა, საიდანაც ცეცხლსასროლი იარაღის მუხარით 280 ლარი გაიტაცა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. სამართალდამცავებმა ის ზუგდიდში დააკავებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. ჩატარებული ოპერატიული სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად წარსულში ქურდობისათვის ნასამართლებელი პირი ყაჩაღობის ბრალდებით დავაკავეთ, რომელმაც ქალაქ ქუთაისში აფთიაქი დააყაჩაღა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. გამოძიება ყაჩაღობის ფაქტზე საქართველოს სიცხლის სამართლის კოდექსის 179 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის სამაშველო მომზადებისა და რეაგირების სამმართველოს თანამშრომლებმა დაბა ჩოხატაურში აღმაშენებლის ქუჩაზე ერთ-ერთი საცხოვრებელის სახლის ეზოში მომხდარი ქიმიური ინციდენტი აღმოფხვრეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის სამორიგეოში შეტყობინება შევიდა, რომ ჩოხატაურის რაიონში საცხოვრებელი სახლის ეზოში სავარაუდოდ რადიაციული გაჟონვა მოხდა. სამაშველო ჯგუფების მისვლამდე პერიმეტრი საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის პატრულ ინსპექტორებმა მოსაზღვრეს. გურიის სამხარეო მთავარი სამმართველოს ჩოხატაურის სამმართველოს თანამშრომლებმა ინციდენტის მიმდინარე ტერიტორიიდან მოსახლეობის ევაკუაცია მოახდინეს. შემთხვევის ადგილზე შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის ქიმიურ, რადიაციულ და ბიოლოგიურ ინციდენტებზე რეაგირების ჯგუფმა ჩავატარეთ ქიმიური და რადიაციული შემოწმება. რადიაციული საფრთხე არ დაფიქსირებულა. აღმოვაჩინეთ 3 მეტალის ბალონი, სადაც სავარაუდოდ არის ქლორის ან ქლორის შემცველი ნივთიერება. ბალონებს გადავიტანთ უსაფრთხო ადგილზე, სადაც შემდგომ ჩავატარდება გაუვნებელყოფა. შინაგან საქმეთა მინისტრი ალექსანდრე ჭიკაიძე ანტინარკოტიკული და სამართალდამცავ ორგანოებთან ურთიერთობის საერთაშორისო ბიუროს სახელმწიფო მდივნის თანაშემწის პირველ მოადგილეს ქეროლ პერეს შეხვდა. აღსანიშნავია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ბიუროსთან უკვე მრავალი წერია თანამშრომლობს ისეთ სფეროებში, როგორიც არის კიბერდანაშაული, ოჯახში ძალადობა, ტრეფიკინგი, ნარკოტიკების წინააღმდეგ ბრძოლა, ტაქტიკური მომზადება და სხვა. ქრონიკა მუშაობას უცხოეთის ახალი ამბებით აგრძელებს. ეგვიპტის დედაქალაქ ქაიროში პრეზიდენტის სასახლესთან მომხდარი აფეთქების შედეგად ერთი ეგვიპტელი პოლიციელი დაიღუპა. 6 მოქალაქე კი დაიჭრა. ადგილობრივი პოლიციის ინფორმაციით პრეზიდენტის სასახლესთან ზედიზედ 2 აფეთქება მოხდა, რომელიც სავარაუდოდ ისლამისტებმა განახორციელეს. ამ დროისათვის უცნობია იმყოფებოდა თუ არა აფეთქების მომენტში სასახლეში ეგვიპტის პრეზიდენტი.
ტერორისტულმა დაჯგუფებამ ერაყსა და ლევანტის ისლამურმა სახელმწიფომ მათ მიერ კონტროლებად ერაყისა და სირიის ტერიტორიებზე სახალიფო შექმნის და დაჯგუფებას ისლამური სახელმწიფო უწოდეს. დაჯგუფების წევრებმა ჯგუფის ხელმძღვანელი აბუ ბაკარ ალ-ბაღდადი სახელმწიფოს ლიდერად გამოაცხადეს. უკრაინის პრეზიდენტის პეტრო პოროშენკოს მიერ გაცემული ბრძანების თანახმად აღმოსავლეთ უკრაინაში ანტიტერორისტული ოპერაციის აქტიური ფაზის დროებით შეჩერების ვადა დღეს ამოიწურა. კრემლის ცნობით რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმირ პუტინმა კიდევ რამდენიმე ხნით მოითხოვა აღმოსავლეთ უკრაინაში ცეცხლის დროებით შეჩერების ვადის გადაწევა. ეს განცხადება ვლადიმირ პუტინმა 4-მხრივი სატელეფონო საუბრისას გააკეთა, რომელიც საფრანგეთის, რუსეთის, უკრაინის პრეზიდენტებსა და გერმანიის კანცლერ ანგელა მერკელის შორის გაიმართა. იტალიის სანაპირო დაცვის თანამშრომლებმა სიცილიის მახლობლად 30-მდე იმიგრანტის ცხედარი აღმოაჩინეს. წინასწარი ინფორმაციით გარდაცვალების მიზეზი გაგუდვა გახდა, როგორც ცნობილია, მცირე ზომის მეთევზეთა გემზე 600-ზე მეტი ადამიანი იმყოფებოდა, რომელთა შორის 2 ფეხმძიმე ქალია. ცნობისთვის ბოლო 2 დღის განმავლობაში იტალიის სანაპირო დაცვის თანამშრომლებმა 1600-ზე მეტი აფრიკელი არალეგალის სიცოცხლის გადარჩენა შეძლეს. ქრონიკაში ამინდის დროა, ვნახოთ როგორ ამინდს წინასწარმეტყველებენ ჩვენი სინოპტიკოსები. ქრონიკა დასასრულს მივახლოვდა, მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.